მეხუთე პრეზიდენტის ადმინისტრაცია სალომე ზურაბიშვილზე თავდასხმის ამსახველ ახალ ვიდეოს ავრცელებს. კადრებში ჩანს ორი მამაკაცი, რომლებიც ზურაბიშვილს შეურაცხმყოფელი სიტყვებით მოიხსენიებენ და გარბიან. ვიდეოში მათი სახეები კარგად ჩანს და იდენტიფიცირება შესაძლებელია. მიუნხენის უსაფრთხოების კონფერენციიდან საქართველოში დაბრუნებულ სალომე ზურაბიშვილს 18 თებერვალს თბილისის საერთაშორისო აეროპორტში სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენეს და კვერცხები ესროლეს. პრეზიდენტის წარმომადგენელმა გენერალურ პროკურატურას გამოძიების დაწყების მოთხოვნით გუშინ მიმართა, თუმცა მედიის ინფორმაციით კაპიტაშვილის უწყებამ საქმე გამოსაძიებლად ოცნების შინაგან საქმეთა სამინისტროს გადაუგზავნა. სალომე ზურაბიშვილზე თავდასხმამდე ერთი დღით ადრე სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენეს და კვერცხები ესროლეს მიუნხენიდან ჩამოსულ ოცნების ყოფილ პრემიერს გიორგი გახარიას და გერმანიის ყოფილ ელჩს ელგუჯა ხოკრიშვილს. თავდასხმის ადგილი ამ შემთხვევაშიც თბილისის საერთაშორისო აეროპორტი იყო. გახარიამ საქმის გამოძიების მოთხოვნით სპეციალურ საგამოძიებო სამსახურს მიმართა.